დილის 5 საათია გვეძინა სხვათა შორის და უცებ მოვარდა შემოვარდა მანქანა გადმოვიდა რაღაც მამაკაცი და გვეუბნება რომ ბეჭქარა გამოძახება ვალეში გავცვინდით ახლა რა თქმა უნდა უცებ მივედით და დაგხვდა მიცვალებული უკვე დასვენებული გამზადებული სამძიმარზე ვიყავით ფაქტიურად შევედით კაცი დასვენებულია შარვალ კოსტუმში გამოწყობილი და მეკითხებით ახლა ავიჩეჩეთ ჩვენ ხრები ჩვენ რატო დაგვიძახეთო და ვინ დაგიძახათო პატრონი გეუბნება ხა ნახეთ ის პიროვნება ვინც მოგვეყვანა და გაირკვა თურმე რომ დაურეკეს დაიღუპა ვიღაცა ახლობელი და უთხრესო სასწრაფოდ ჩამოდიან ამან გაიგო სასწრაფოდ ჩვენ უცხო დაგვიყოლეს და ასე ჩავედით აღმოჩნდა ერთი რაღაც